Tilam shtobisa kidev ertkhal tken qurebt kuriers 9 saatze. Vin gegmavda Bidzina Ivanishvilis tsinaagmdeg terakts da vin dgas savaraudo gadatrialebis sakmis ukan. Terorizmisa da shetkmulebis sakmeze moklevas susi ganagdzobs. Magistre mosamartlis tandastrebit gamodziebis sheketkhvebze pasukhis gatsema kidev randomime motsmes moutsavs matchorisa Konstantine Jghamaia. Is fakti rom gamodziebis sheketkhvebi kartulosnebis sapatio tamjdomaris tsinaagmdeg teraktis momzadebas ekheboda taketkhvidan gamosulma Gela Kakhabrishulma da mogvianebit misma advokatma da dasturis. Teroristuli aktis momzadebis gegmasa da terak ის სამის ნებზე საუბრისგან რამდენიმე დღის განმავლობაში თავს იკავებდნენ სხვა მოწმეები. საქმეზე რომელსაც გრიფიც აიდუმლოადებს საერთო ჯამში უკვე 6 ადამიანია გამოკითხული. სუბსი ოფიციალურ დეტალებს ჯერ არ ასაჯაროებს. Სუსის მიერ ბიძინა ივანიშვილის მიმართ ტერორისტული აქტის შესაძლო მოწყობისა და სახელმწიფო გადატრიალების შესახებ დაწყებულ გამოძიებას ეხმიანებიან პოლიტიკოსები. ქართული ოცნების დამფუძნებლის სავარაუდო მკვლელობის დაგეგმო მართველი გუნდისთვის ოპონენტების დესტრუქციული მიზნების მორიგი მტკიცებულებაა და თვლიან, რომ ოპოზიციის მხრიდან თემის გაუბრალოების მცდელობა დამატებით შეკითხვებს აჩენს. ოპოზიციის ნაწილი ტერორიზმთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიებას წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილად თვლის და მტკიცებულებების წარმოდგენას ითხოვს. Manam sanam ჩემი თვალთ არ ვიხილავ რაიმე დამამტკიცებელ საბუთს, რომ მართლა ასეთი რამ მზადდებოდა. Მე ვიხრები იმისკენ, რომ ეჭვი შევიტანო ამ ყველაფრის რეალურობაში და წარმოვიდგინო, რომ ეს არის უფრო წინასაარჩენო საინფორმაციო რაღაცა კამპანიის თუ მის ნაწილი და არა რეალური. ქართულ უცნებას, რომ მართლა დამადასტურებელი ფაქტები ჰქონდეს, რომ მათზე ვიღაცა თავდასხმას ამზადებდა, მე მგონი, რომ პირველი მაგას ააფრიალებდნენ. გასაოცარი არის ქართული რადიკალური ოპოზიციის რეაქციაც, თუმცა სხვას მათგან არ მოველოდით, იმიტომ რომ ისინი წისრებით აცხადებენ, რომ არა, ეს არის გამოგონილი თეორია. ეს ბჭყალებში პოლიტიკოსები თანახმანი არიან, რომ გაამართლონ თუგნებავთ ეჭმიტანილიც კი ასეთ საკითხებში არ ელოდებიან არც გამოძიებას და არც ასე ვთქვათ სხვა დამატებითი გარემოებების ასე ვთქვათ განხილვას. საქართველოსა და მოლდოვაში მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით მოსმენა გაიმართა ამერიკის კონგრესში. ოქტომბრის არჩევნების გარდა გამომსვლელებმა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონზე საქართველოს ევროინტეგრაციასა და ჩინეთთან სავაჭრო შეთანხმებაზე ისაუბრეს. ანტიდემოკრატიული გადახვევის სიმბოლოდ მოიხსენიეს მოსმენაზე შეკრებილებმა გამჭვირვალობის კანონი, გაკეთდა სხვა კრიტიკული განცხადებებიც. შეხვედრას კონგრესმენებთან ერთად სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილეები და USAID-ის მაღალი რანგის წარმომადგენელი დაესწრნენ. Sanam საქართველოს მთავრობა განაგრძობს დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის ხელყოფას, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადმინისტრაცია გააგრძელებს სავიზო შეზღუდვების დაწესებას, ასევე ფინანსურ საქციებს საჭიროების მიხედვით. ამასთან ერთად, სანამ ქართული ოცნება ჩინასთან სავაჭრო შეთანხმებას და ვიზა ლიბერალიზაციის რეჟიმს ამყარებს, საჭიროა გვახსოვდეს, რომ პეკინი აქტიურად უჭერს მხარს რუსეთის აგრესიულ ომს უკრაინაში, მაშინაც კი, როდესაც კრემლი აგრძელებს საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპაციას. მარტივად რომ ვთქვათ, ქართული ოცნება ის მთავრობა გარიგებებს დებს საქართველოს ოკუპანტის მხარდამჭერთან. ქართულ ხალხს ჯერ კიდევ არ განელებია რუსეთთან არც ისე დიდი ხნის წინ მომხდარი ომის მოგონებები. მეორე გზავნილი ქართველი ხალხისთვისაა. თქვენი ევროკავშირისა და ნატოში მომავლის შესახებ ამბიციები კარგად ნაცნობია. კონგრესი და ადმინისტრაცია განაგრძობს თქვენ მხარდაჭერას, ისე როგორც ბოლო სამი ათწლეულის განმავლობაში. მაისში საქართველოს მთავრობამ მიიღო ეგრეთ წოდებული უცხოური აგენტების კანონი, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს დასავლელი პარტნიორებისგან არაერთი გაფრთხილება მიიღო. უცხოური აგენტების შესახებ კანონმა გააფუჭა საქართველოს ურთიერთობა დასავლეთთან. საქართველოს ათწლეულების მანძილზე მძიმე ბრძოლის შედეგად მიღწეულ წინსვლას საფრთხეს უქმნის და აფურთხებს სახეში ქართველ ხალხს, რომელი უმრავლესობაც მხარს უჭერს ევროინტეგრაციას. დიდი სურვილი მაქვს ნახო, როგორ რეაგირებას მოახდენს ქართველი ხალხი ხელისუფლების ამ ქმედებებზე ოქტომბრის კრიტიკაში. კულ საპარლამენტო არჩევნებზე. მინდა აღვნიშნო, რომ ოქტომბერში საქართველოსიც და მოლდოვაშიც არის ადგილი იმედისთვის. The foreign influence law passed by the ruling კანონი უცხოური გავლენების შესახებ, რომელიც 28 მაისს მართველმა პარტიამ ქართულმა ოცნებამ მიიღო, ანტიდემოკრატიული გადახვევის სიმბოლოა. ეს კანონი, რომელიც რუსეთში მიღებული კანონის ანარეკლია და შექმნილია კრიტიკული ხმების გასაჩუმებლად, არასამთავრობო დამოუკიდებელი აქტივისტების, ჟურნალისტების გაშავებისთვის და საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების შიშით დამორჩილებისთვის. კონკრეტულად რატომაა ეს კანონი რუსული?
The nature of the law. Საწუხაროდ ამ კანონის რუსულ კანონთან დიდ მსგავსებას ვხედავთ. ეს კანონის ბუნებიდან და ასევე მოქმედებებიდან გამომდინარეობს. მიზეზი არა მხოლოდ იმ პირობებშია, რომლებსაც განვიხილავთ, არამედ იმაშიც, რომ ქართული ოცნების მთავრობამ საქვეყნოდ და კონკრეტულად განაცხადა, რომ მიზანში ყავს სამოქალაქო საზოგადოება და მედია. გამოიყენოს ეს კანონი, რათა დასაჯოს კრიტიკოსები. ეს შეშფოთებას იწვევს. ასევე ვხედავთ, როგორ გამოიყენება ეს კანონი რუსეთში. ვხედავთ ამგვარი ინსტრუმენტების დამანგრეველ ეფექტს. ყველა ამ მიზეზის გამო განსაკუთრებით შეშფოთებულები ვართ. უსაფუძვლოს და უსამართლოს უწოდებენ წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტში საქართველოსთან დაკავშირებით გამოთქმულ კრიტიკას ქართულ ოცნებაში. მართულ გუნდში კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ გამჭვირვალობის კანონს რუსულთან საერთო არაფერი აქვს. მათივე თქმით, მნიშვნელოვანი არჩევნების პროცესს არაერთი უცხოური სადამკვირვებლო მისია, მათ შორის ამერიკული დააკვირდეს. სწორედ ამ პროცესის შემდგომ გახდება შესაძლებელი არჩევნებთან მიმართებით ობიექტური და მიუკერძოებელი განცხადებების გაკეთება საქართველოსთან მიმართებით თვლიან ქართულ ოცნებაში. სიამონო კი გახდათ ის უსაფუძვლო კრიტიკა, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ და მათ შორის გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით, რომელიც არის სუფთა ქართული და არ არის შემხებლობაში ის არ არის რუსულ კანონთან. გულდასაწყვეტია, რომ მოსმენას, რომელიც შეეხებოდა ასევე მოლდოვას, მიეცა საშუალება, რომ ყოლოდა წარმომადგენელი და კვლავ ბჭყალებში არ გამოიძებნა საშუალება იმისა, რომ თუნდაც დიპკორპუსიდან ან ვინმე ავტორიტეტული მათთვის მისაღები პოლიტოლოგი, ან თუნდაც ხელისუფლების წარმომადგენელი ქართული ოცნებისა დასწრებოდა და არგუმენტირებულად მიცემოდა საშუალება გაეწია ადვოკატირება საქართველოსათვის. როგორც პარტნიორები ინტერესდებიან ჩვენი ქვეყნის უნიშნელოვანის პოლიტიკური მოვლენით, რომელიც არჩევნებთან არის დაკავშირებული, ასევე ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი მათი ყოფნა ამ პროცესებში და ჩართულობა ამ პროცესებში, მაგრამ ამავდროულად ჩვენთვის არსებითად მნიშვნელოვანია, რომ განცხადებები გაკეთდეს და შეფასებები გაკეთდეს მხოლოდ და მხოლოდ სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე. ონკოლოგიურ პაციენტებს დღეიდან სხვადასხვა თერაპიისთვის საჭირო მედიკამენტების მიღება პირდაპირ სამედიცინო დაწესებულებებში შეეძლებათ. ამ გადაწყვეტილებით ჯანდაცვის სამინისტრომ პაციენტებსა და მათ ახლობლებს პროცედურა გაუმარტივა. აქამდე მედიკამენტების რეცეპტისთვის კლინიკაში მისვლა, შემდეგ აფთიაქში შეძენა და სამედიცინო პროცედურის ჩასატარებლად კვლავ კლინიკაში დაბრუნება უწევდათ. მინისტრი ცვლებას პაციენტების ინტერესებისა და უფლებების დაცვის სტანდარტის გაუმჯობესებისკენ გადადგმულ მორიგ ნაბიჯა დაფასებს. კლინიკა ამიერიდან გამოწერილი რეცეპტის საფუძველზე თავად უზრუნველყოფს ამ მედიკამენტის კლინიკაში მოტანას, დასაწყობებას და შემდგომ გადასხმის განხორციელებას. ეს მნიშვნელოვანი გაუმჯობესებაა პაციენტისთვის სერვისის მიწოდების სტანდარტისა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამით რეალურად შეძლებენ ადამიანები, რომ ისარგებლონ. რა თქმა უნდა, სამინისტრო გააგრძელებს ამავე მიმართულებით, ამავე მიდგომების გამოყენებით, რომ რაც შეიძლება მეტად უმტკივნეულო გახადოს მკურნალობის პროცესი და რაც შეიძლება მეტად გააუმჯობესოს სტანდარტები, რომელიც სტანდარტების მეშვეობითაც ხორციელდება მკურნალობის მიწოდება. დღეს ყველა მნიშვნელოვანი ამბის ნახვა ჩვენს ვებგვერდზე რუსთავი 2.g შეგიძლიათ. მე კი ამით გემშვიდობებით 10 საათამდე დროებით.